ერთ-ერთი ლიდერი რესპუბლიკელი დავით ბერძენიშვილია, რომელიც უკვე შემოგვერთა სტუდიაში. Თამამში დავით, ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მოდით პირველ რიგში გახმაურებული თემის შესახებ მინდა თქვენი პოზიცია მოვისმინო. Ეს უკავშირდება ფარულ ჩანაწერებს, უკანონო მოსმენებს და ასე შემდეგ. Საქართველოს ყოველთვის დასავლეთზე, ევროპაზე ვსაუბრობთ და ვცდილობთ მაგალითების გადმოღებას. ყველას კარგად ახსოვს უკანონო მოსმენისთვის კონკურენტი პარტიისთვის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თანამდებობა დატოვა. Როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა ქვეყნის პირველ პირს მორალური უფლება, რომ გააგრძელოს პრეზიდენტის პოსტზე მუშაობა? Მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, სააკაშვილისთვის ძალიან მსუყია შედარება პრეზიდენტ ნიქსონთან, რომელმაც 72 წელს მეორე ვადით არჩევნებში გაიმარჯვა და ძალიან მალე მოუხდა მას წასვლა სწორედ ვოტერგეიტის საქმის გამო. Სააკაშვილი დამთავრებულია, ისე და წარმატებული აქვს ეს თვეები პრეზიდენტობის და რეალურად ოქტომბერში ფორმალურადაც ის აღარ იქნება. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს თავად? Ეს მასზეა დამოკიდებული, არსებითად ეს ურაც ვერ შეცვლის. დღეს პოლიტიკის დღის წესრიგში არ დგას კონკურენცია ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ნაციონალური მოძრაობის მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება ამ ვითარებაში. Მათ არაადეკვატურად მეტი მანდატი აქვს პარლამენტში, ვიდრე განწყობა არის საზოგადოებაში. ეს ის კი არ არის, როდესაც არჩევნებში დამარცხებული ხელისუფლება ძალიან მსუხეთ არის ოპოზიციის წარმოდგენილი და შესაძლოა მას 2, 3, 5, 7% დააკდეს რეიტინგი, რაც არჩევნებამდე ჰქონდა. ჩვენ დღეს გვაქვს ვითარება, რომ პარლამენტში ნაციონალურმა მოძრაობამ დაკარგა 12 მანდატი 65-დან, მაგრამ ის 53 მანდატი 150-დან რაც აქვს, პრინციპულად განსხვავდება იმ განწყობებიდან საზოგადოებაში. მათთვის ყველაზე სასურველი სოციოლოგიური კვლევებისთვის კი ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი ორნიშნა არ არის. ასე რომ მათ რეალურად მიითვისეს ოქტომბერში ხმები საკმაო რაოდენობა, რა თქმა უნდა მათ 40% არ აუღიათ. მე არ ვიცი 25 აიღეს 27, 23 თუ 28, მაგრამ ეხლა ის რომ გაცილებით ნაკლებია ვიდრე მაშინ ჰქონდათ ფორმალურად თუ რეალურად, ეს სრულიად ნათელია. შექმნის თუ არა ეს ვითარებას ვადამდელი არჩევნებისთვის? დღეს არ დგას ეს დღის წესრიგში. არის საპრეზიდენტო არჩევნები. საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდება უახლოეს ხანებში და საპრეზიდენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის შედეგი მნიშვნელოვნად განსაზღვრავს იმას, კიდევ უფრო გამწვავდება თუ არა საუბრები ჩვენ საზოგადოებაში, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ ის მეოთხე, მეხუთე ადგილზე გავიდა, თუ ის რეალურად მეორე ადგილისთვის ვერ იბრძვის, მაშინ იანთაძემ წამოწია ეს თემა სხვა ექსპერტებმაც, მაშინ დადგება ეს საკითხი, მაგრამ ეს არ არის დღეს აქტუალური საკითხი. დაველოდოთ არჩევნების შედეგებს. და რატომ არის მნიშვნელოვანი დავუშვათ საპრეზიდენტო არჩევნები და არა საპარლამენტო, თუ ჩვენ საუბრობთ, რომ საზოგადოების განწყობას დღევანდელი პარლამენტი სრულად ვერ ასახავს და აქ იგულისხმება, როგორც ექსპერტთა ნაწილი ამბობს, ნაციონალური მოძრაობა და მათი დობა და ხარისხი. ეცეთ რა, არსებობს უამრავი პროცედურა. საპარლამენტო არჩევნები ვადამდელი ASE სურვილის შესაბამისად ვერ დაინიშნება, მათ შეიძლება უამრავი პროცედურული გადაწყვეტილების მიღება, მათ შორის პრეზიდენტის თანამონაწილეობა ამ პროცესში. ამიტომ თუ ეს საკითხი დაისმება, მე ვეჭვობ, რომ ნაციონალურ მოძრაობას ეხლა რაიმე ტიპის თანამონაწილეობა უნდოდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნვაში. ერთადერთი, რაც კრავს ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო წარმომადგენლობას, ეს არის საპარლამენტო სავარძლები, რა თქმა უნდა, მათ არაფრით არ უნდათ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ერთი არის განწყობები, სოციოლოგიური კვლევები და მეორე არის არჩევნების შედეგები. სულ მალე იქნება საპრეზიდენტო არჩევნები. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების შესაბამისად ეს საკითხი აქტუალობას ან შეიძენს და გააღრმავებს, ან ჩაცხრება. ანუ საპრეზიდენტო არჩევნები შეიძლება ჩავთვალოთ ერთ-ერთ საზომად, თუ რამდენ პროცენტს მოიპოვებს კოალიციის საპრეზიდენტო იქნება. ამიტომ მე არ მინდა დავასრულო მოვლენებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს წინა საარჩევნო პერიოდი და სააკაშვილი, აი ზოგიერთმა ექსპერტმა წამოწია თემა, რომ და მორალურად სრულიად გასაგებია ასეთი საშინელი კადრების შემდეგ
კადრებიმ ხოლოდ აისბერგის ხილული ნაწილია ჟურნალისტებმა ნახეს ჩვენ არ გვინახავს გვეუბნებიან რომ აი პოლიტიკოსებსაც გაგაცნობთ 12800 ფაილი უკანონო მოსმენებს ეს არ არის მხოლოდ წამების ფაილები ეს არის თურმე პარტიების ოფისებში ჩაწერილი უკანონო მასალები თურმე ეს არის დიპლომატების და ჟურნალისტების მიყურადების მასალები 12800 აღმოჩენილი ასეთი უკანონო მასალა ეს პრაქტიკულად ადასტურებს იმას რომ საქმე გვაქვს ქართულ პოლიტიკურ პოლიციასთან ქართულ გესტაპოსთან სააკაშვილის ხელისუფლება მისი ხერხემალი ვანო მერაბიშვილის შინაგან საქმეთა სამინისტრო ეს არის ქართული გესტაპო ამის ალბათობა ძალიან მაღალია აი ნახავთ იმ 12800 ფაილში ის ხალხი ვინც კომისიაშია ვისაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს საკუთარ თავზე აღებული მე მგონი ყველას გაცნობიერებული აქვს ლაშატუღუშსაც და კახაკახიშვილსაც და ვიცი ყველა ეკაგი გაურსაც და ყველა ჩვენი საზოგადოებისთვის ნდობით აღჭურვილ ადამიანებს არასამთავრობო და მედია სექტორიდან და ასევე სახელმწიფო სტრუქტურებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და სხვებს, მათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეკისრებათ, რომ ერთის მხრივ არ შეილახოს დაზარალებულების უფლებები, ანუ სრულად იყოს გარანტირებული მათი დაცულობა. რომ ის არ იყოს ამოცნობადი და მეორეს მხრივ დანაშაულის გახსნისთვის აუცილებელი მექანიზმები შეიქმნას. ამერიკის ელჩმა ბატონმა ნორლანდმა სწორედ ეს განაცხადა მისმა მოადგილემ, რომ საელჩო საჭიროდ მიიჩნევს დანაშაულის გახსნისთვის ამ მასალების გარკვეული ნაწილის გამოყენებას. ორი ამოცანა არის გადასაწყვეტი. ერთი ადამიანის უფლების დაცვა, მათი პირადი ცხოვრების სრულად დაცულობა და მეორე დანაშაულის გახსნა. ეს რომ სისტემური დანაშაულია, ამის ალბათობა რომ ძალიან მაღალია, თავისთავად 12800 უკანონო ჩანაწერი მეტყველებს ამაზე. გვაქვს ჩვენ ნამდვილად ქართული გესტაპო სააკაშვილის მართველობის პირობებში. თუ არ გვაქვს, ეს არის გამოძიების საკითხი. საპარლამენტო კომისია მოითხოვა ნაციონალური მოძრაობის დეპუტაციამ. მე ვარაუდობ, რომ სხვადასხვა ტონალობა და ტექსტიც კი სხვადასხვა ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა დეპუტატისა მიანიშნებს იმას. ერთია ბაქრაძის ძალიან მკვეთრი განცხადება, რომ არავის არ უნდა ეპატიოს, ჩემი ოჯახის წევრიც რომ იყოს. და მეორე არის უმცირესობის სხვა წევრების განცხადებები, რომლებმაც თავიდან დააპირეს გადაფარვა ამ საქმეს. აქვე მინდა ვთქვა, გუში მთელი დღის განმავლობაში ჩვენ საინფორმაციო სივრცეში ლამის მთავარ თემად იქცა ჟურნალისტებს და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს უნდა ენახათ ეს კადრები თუ არ უნდა ენახათ. ეს არ არის არსებითი. ეს არ არის არსებითი. არსებითია ის სისტემურ დანაშაულთან გვაქვს საქმე თუ არა, ქართულ გესტაპოსთან გვაქვს საქმე თუ არა, ვინ ნახა და ვინ არ ნახა. ეს არის პერსონალური გადასაწყვეტი. ეს თვისობრივად არაფერს არ ცვლის. ამიტომ ნუ ვითამაშებთ ნაციონალური მოძრაობის დღის წესს რიგით საინფორმაციო სივრცეში. მთავარი არ არის ვის შეუძლია ამის ნახვა და ვის არა. აი ჩვენ პოლიტიკოსებს შემოგთავაზებენ, გამოგვიცხადეს უკვე, რომ თურმე პოლიტიკური პარტიების ოფისებსაც იღებდნენ, უსმენდნენ. რა თქმა უნდა, ჩვენ შორის ვისაც უფრო მყარი ნერვები აქვს, ვინც უფრო ამტანია, ის ხალხი ნახავს ამ მასალებსაც და მე ვცდილობ ნახო ეს მასალა. და რაც შეეხება საპარლამენტო კომისია ახსენეთ და არის უმცირესობის ინიციატივა, უნდა შეიქმნას თუ არა ეს კომისია და ფიქრობ თუ არა, რომ თავად დეპუტატები იგივე უმცირესობიდან უნდა იყვნენ ამ კომისიაში? თუ კომისია შეიქმნება, როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის, ისე არაუმრავლესობა, არაუმცირესობის ფრაქციის წარმომადგენლების ყოფნა ნებისმიერ დროებით საგამოძიებო კომისიაში განსაზღვრული არის პარლამენტის რეგლამენტი ჩვენი კანონმდებლობით. ასე რომ, ნახოთ ეს საკითხი განიხილება, მიმჟელებთ და გადაწყვეტილება მიიღება საპარლამენტო კომისიაში. თუ ასეთი შეიქმნება, უმრავლესობიდან იქნება თუ უმცირესობიდან, თითეული დეპუტატი, ვინც იქ აღმოჩნდება, მას გაცნობიერებული უნდა ჰქონდეს უზარმაზარი პასუხისმგებლობა
ქართული საზოგადოების წინაშე, სახელმწიფო წინაშე, საკუთარი ოჯახის წინაშე, რომ ის სიმართლის დადგენისთვის უნდა ზრუნავდეს იქ და არა სიმართლის მიჩქმავისთვის. მიჩქმავა არ მოხერხდება. Არც პროკურატურაში და შინაგან საქმეთა სამინისტროში, არც საპარლამენტო დებატების დროს, თუ ამ კომისიის შექმნის შემთხვევაში. ბატონ დავით, ძალიან კარგი იქნებოდა გადაცემაში უმცირესობის წარმომადგენელსაც მიეღო მონაწილეობა, რადგან ბოლო პერიოდში ხშირად საუბრობენ, რომ იგივე დასავლეთში ან თუნდაც ევროპაში საუბრობენ, რომ დემოკრატიის ხარისხი შემცირდა. Ამის ერთ-ერთ მაგალითად ისინი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ქვედა პალატის ბოლო დროს მიღებულ რეზოლუციას ასახელებენ. Ამ კადრების ხილვის შემდეგ იგივე ქვეყანა სადაც დიპლომატებს უთვალთვალებდნენ, მე აღარ საუბრობ იგივე ჟურნალისტებზე ან პოლიტიკოსებზე. Როგორი იქნება მათი რეაქცია? Ძალიან ძიმე იქნება, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არსებობს ინფორმაციის ნაკლებობის პრობლემა. Ამასთანავე არსებობს სტერეოტიპების პრობლემა. Როდესაც წლების განმავლობაში დემოკრატიის შუქურად, მაშხალად მთელს რეგიონში აცხადებს სააკაშვილის ხელისუფლებას, არ არის ასე ადვილი საკუთარ ამომრჩეველს უთხრა, რომ თურმე ვწდებოდი. Და თან ძალიან სერიოზულად. Აქ შიდა კონიუნქტურული ფაქტორებიც არის და ჩვენ ახლა ძალიან არ ჩავრმავდებით ამ საკითხების განხილვაში, მაგრამ ვერც ერთი გავლენიანი პოლიტიკოსი ვერც ერთ ქვეყანაში სიმართლის წინააღმდეგ ვერ წავა. Უბრალოდ ამ სიმართლის ძალიან კაფიო და ნათლად მიტანა არის საჭირო. Ამ თემაზე გუშინ ძალიან მშვიდად და პირდაპირ ძალიან სოლიდურად ლაპარაკობდა BBC-ს ეთერში პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი. ბრიუსელში საუბრობდა, ჩვენ გახსნილი ვართ. Ჩვენ პირველ რიგში სწორედ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტრომ უცხოელ დიპლომატებს, დასავლეთის წარმომადგენლებს აჩვენეს ეს კადრები და შოკირებული ვართო, ასეთი იყო მათი რეაქცია. Ამიტომ ბუნებრივია მათ ინფორმაციის ნაკლებობა თუ ქონდათ ამ ნაკლებობა შეივსებენ და ამასთანავე კიდე უფრო ძლიერდება ჩვენი მხრიდან სიმართლის მიტანის შესაძლებლობები. თან საქართველო გახსნილია. Ჩვენ ვეუბნებით ყველას ის, რომ ჰამერბერგი აქ მუშაობს და ჰამერბერგის ავტორიტეტი შეუბღალავია ევროპაში. მისი დასკვნები ის ხომ არ არის ყოველთვის არის 100%-ით ყველაფერში მართალია ხელისუფლება, მაგრამ ის ტენდენციებს უყურებს, პოზიტიურ ტენდენციებს უყურებს. ასევე ნებისმიერი საერთაშორისო სტრუქტურა მოწვეულია საქართველოში 27 აპრილს ვადამდელი არჩევნები ჩატარდა, როგორც ყველაზე უფრო სუფთა არჩევნები, რაც ბოლო წლების განმავლობაში ჩატარებული, ასეთი იქნება კიდე უფრო დახვეწილი საპრეზიდენტო არჩევნები. ეს არის ჭიდრო და მეტი კომუნიკაცია არის, ხო? ეს კომუნიკაციები ღმავდება და ამ თვალსაზრისით ის, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ბალტიის გარდა მოხერხდა ის, რომ ხალხმა დაამარცხა ხელისუფლება, პოლიტიკურმა ოპოზიციამ არა მარტო დაამარცხა, 2008-ში დავამარცხეთ. მაშინაც ვერ მოიგო სააკაშვილი, მაგრამ მაშინ დასავლეთმა არ დაიჯერა ქართველი ხალხის არჩევანი. 2012 წლის 1 ოქტომბერს სააკაშვილს არ მიეცა მანიპულირების შესაძლებლობა და ქართველი ხალხის არჩევანი ევროპამ და ამერიკამ დაადასტურა. თავისთავად ეს იყო ძალიან მკვეთრი ნაბიჯი წინ, რომ პარტნიორი დასავლეთის არის ქართველი ხალხი, ქართული არჩევანი, საქართველოს სახელმწიფო და დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება. აი ეს დაადასტურა დასავლეთმა. დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება, როდესაც ახერხებს იმას, რომ სოფლიოს აჩვენოს, რომ თქვენი სტერეოტიპები წინა წლებში დემოკრატიის შუქურასთან, მაშხალასთან დაკავშირებით თურმე არ ყოფილა სწორი. ჩვენი სტერეოტიპებიც, როცა 2003-ში ირჩევდა ქართველი ხალხის უმრავლესობა და 2004-ის დასაწყისში სააკაშვილს, არ აღმოჩნდა იმედის შესაბამისი და ადეკვატური იმედგაცრუებულმა ქართველმა ხალხმა. 2007 წლის 7 ნოემბერს სააკაშვილს უთხრა არა და შემდეგ ეს დაადასტურა 2008 წლის იანვრის საპრეზიდენტო არჩევნებს. ეხლა არასოდეს არ ყოფილა სიმართლე ისე გასაგები ქართველი ხალხისთვის და ქართველი ხალხის სიმართლე დასავლეთისთვის, როგორც არის დღეს. ეს კადრები ბუნებრივია მორიგი დადასტურება არის, რომ ის ხელისუფლება ყოფილა ძალიან ძიმე ხელისუფლება და იმ ხელისუფლების ხარდაჭერა დღეს ამდენი ინფორმაციის მიღების შემდეგ ბუნებრივია
არ არის პოლიტიკურად მომგებიანი არც ევროპელი და არც ამერიკელი პოლიტიკოსები. Ძიმე პოლიტიკურ პერიოდზე და კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაზე შეგვიძლია თუ არა დღეს ვთქვათ, რომ უმრავლესობის მთავარი კონკურენტი პარლამენტში არის ნაციონალური მოძრაობა. Უბრალოდ პარლამენტში სხვა ოპონენტი არ არის და ტრიბუნა, ოპოზიციის ტრიბუნა აქვს ნაციონალურ მოძრაობას. ის ვერ არის კონკურენტი ყველა კვლევით. Schwitzer minimum, Schwitzer. Schwitzi procentit kera. Schwitzer chamorcheba, nacionalni mozdraoba, koalicija kartul ocnebas. Nacionalni mozdraoba chamorcheba, aramarto koalicija kartul ocnebas. Aramet, calkeul partiebs, nacionalni mozdraoba chamorcheba, kartuli ocneba demokratul sakartvelos, respublikur partias, tavisupal demokratebs, calkeul partiebsats ki chamorcheba, personal reitingebshi, mkvetra chamorcheba, dghevandeli khelisuflebis, mravalpartiul liderebs, es aris dadastvurebuli chveni mravali kulevit. Amitom, am vitarebashi, natsional mozdraobis amotsana aris, mat akt ekhla shansi, amde khansats khondat shansi, akhla mains. Ის პოლიტიკური ჯგუფი, არაფორმალური პოლიტიკური ჯგუფი, ერთი თუ ორი, ნაციონალური მოძრაობიდან კვეთრა თუ ემიჯნება მის სარსულს, საკუთარი პასუხისმგებლობის თანამონაწილეობასაც თუ აღიარებს და არაპირებს იყოს სარსული მძევალი, მას ექნება ქართულ ოპოზიციაში კონკურენტ უნარიანობის ბრძოლის შანსი და არა ხელისუფლებასთან ჩიდება. თუმცა პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა იყოს თუ არა სრულად ნაციონალურმა მოძრაობამ. Da, ara konkretul ma. Rat kmaunda, islom es sistemuri khasiatis kmedebebia 12800 faili. Amas ratunda laparaki. Da, unda aigos ara mkholo chinagan sakmeta ministrma tu misma moadgileebma tslebis ganmalobashi. Politikuri mat samartlebrivi pasukhibsgebloba moutsevt. Magali albatobit. Politikuri pasukhibsgebloba, rat kmaunda, unda aigos natsionauli mozraobis politikurma figurebma, romlebits აღმასრულებელ ხელისუფლებაში თუ საკანონმდებლო ორგანოში წამყვან პოზიციებზე იყვნენ. იგივე ბაქრაძე ვახსენე, რა თქმა უნდა, მისი ასაღებია ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ყველა იმ ადამიანის, ვინც დღეს პარლამენტში ზის. დიდი მადლობა, ბატონ დავით, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობა. დავით ბერძენიშვილი საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს რეკლამაში.